სამოქალაქო ობიექტების დაბომბვა განხილვის მთავარი საკითხი იყო დღეს ვაშინგტონში. ნატო სამიტის ოფიციალური ნაწილი ხვალ დაიწყება. ნატოში უკრაინის გაწევრიანების გზას შეუქცევადია. ეს ფორმულირება ჩაიწერება ალიანსის შემაჯამებელ კომუნიკეში, რომელსაც ლიდერები სამიტის დასრულების შემდეგ მიიღებენ. ამასთან კიევი ალიანსის მხრიდან ორ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ელოდება. ნატოს მხარდაჭერას, რომელიც გულისხმობს 40 მილიარდი დოლარის გამოყოფას და ერთგვარი მოდელის შექმნას, რომელიც ალიანსში უკრაინის წევრობის პროცესს წინ წაწევს. Тамар Ჭავჭავაძე დეტალებით. ვაშინგტონში დღეიდან დაიწყო ნატო სამდღიანი საიუბილეო სამიტი, შეხვედრის პირველი დღე ალიანსის დაარსების 79 წლისთავისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს ეთმობა. შეხვედრის ოფიციალური ნაწილი კი ხვალიდან დაიწყება და მისი დღესდღეობის მთავარი საკითხი უკრაინის მხარდაჭერაა. სამიტში პირადად მიიღებს მონაწილეობას ვოლოდიმირ ზელენსკი, რომელიც უკვე ვაშინგტონში იმყოფება. უკრაინის ლიდერმა დელეგაციის წევრებთან ერთად მოინახულა და ყვავილებით შეამკო ჰოლოდომორის მემორიალი, რომელიც ვაშინგტონში მდებარეობს. უკრაინა ამ სამიტიდან ორ გადაწყვეტილებას ელოდება, ესა თავდაცვის უნარიანობის გაზრდა და ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ალიანსში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. გავრცელებული ინფორმაციით, სამიტის კომუნიკეში ჩაიწერება, რომ უკრაინის გზა ნატოსკენ შეუქცევადია. დღესვე ნატო სამიტის ფარგლებში გამართა ალიანსის საპარლამენტო ასამბლეის სესიაც, წევრი ქვეყნების პარლამენტების სპიკერებთან ერთად სხდომას ესწრებოდა უკრაინის პარლამენტის თავმჯდომარეც. თითქმის ყველა გამომსვლელი გამოეხმაურა უკრაინის ქალაქებზე რუსეთის გუშინდელ მასირებულ სარაკეტო შეტევას და ხაზი გაუსვა, რომ ნატოს მხარდაჭერის გაძლიერება უკრაინისთვის გადამწყვეტია. საფრანგეთში შექმნილი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე გაჩნდა კითხვები და მინდა რამდენიმეს უპასუხო. საფრანგეთის რესპუბლიკის პრეზიდენტი გადამწყვეტ როლს ასრულებს საგარეო საქმეთა და თავდაცვის საკითხებში. და აქ იქნება თანმიმდევრულობა, რადგან პრეზიდენტი მაკრონი თანამდებობაზე 2027 წლამდე ვადის ამოწურამდე დარჩება. რაც შეეხება უკრაინის მხარდაჭერას, ეს საკითხი სარგებლობს ფართო კონსენსუსით საფრანგეთის ყველა პოლიტიკურ ძალაშორის და არ არსებობს მიზეზი ეჭვი შევიტაროთ იმაშინ, რომ საფრანგეთის ერთგულება უკრაინის მიმართ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. საფრანგეთი მხარს უჭერდა უკრაინას და გააგრძელებს ამ მხარდაჭერას შეარაღების სისტემების მიწოდებით და სხვა სახის დახმარებებით. უკრაინელებს წავთ და მუშაობენ გამარჯვებისთვის. ეს მნიშვნელოვანია ჩვენი არსებობისთვის. ნატოში გაწევრიანება ასევე მნიშვნელოვანია ჩვენი არსებობისთვის. ჩვენი ბრძოლა და თქვენი სიმტკიცეც მნიშვნელოვანია ჩვენი არსებობისთვის. ამავდროულად დღეს ომი გაჩვენებს, რომ ყველა ერთად უნდა დადგეს, რომ ომი მათსახლებამდე არ მივიდეს. სწორედ ამიტომ ისრაფის უკრაინა გახდეს ნატოს წევრი, რაც გააძლიერებს როგორც უკრაინას, ასევე ნატოს. ჩვენ ჩამოვედით ვაშინგტონში უსრული ამბიციით. გვინდა წინ წავიწიოთ ნატოში წევრობისკენ, ველით რომ ნატოს სამიტი აჩვენებს ჩვენი ალიანსის სიძლიერეს, ეფექტურობას რუსეთის მცდელობებთან დასაპირისპირებლად, რომ შექმნას ბოროტების ახალი კოალიცია. მინდა შევეხო, რაც გუშინ მოხდა, ბავშვთა საავადმყოფოს ბარბაროსულ დაბომბვას. ეს არის აქტი, რომელიც არასდროს დაგვავიწყდება. სამძიმარს უცხადებს ჩვენს უკრაინელ კოლეგებს. ბარბაროსობით არ იქნება არც მშვიდობა და არც სიმშვიდე. საუკეთესო გზა ჩვენი ერთიანობის დემონსტრირებისთვის არის ერთად მოქმედება. რუსეთი აურმაგებს ძალისხმევას უკრაინის წინააღმდეგ აგრესულ ომში და არ არსებობს მისი დასრულების პერსპექტივა. ბრძოლის ველზე ვითარება კრიტიკულია. გრძელვადიანი დახმარების მექანიზმი ხელ შეუწყობს უკრაინას დაიცვას თავი აგრესორისგან, გააძლიერებს მისი შეერაღებული ძალების თავსებადობას ნატოსთან და შეასრულებს ხიდის ფუნქციას ალიანსში გასაწევრიანებლად. ბულგარეთი გააგრძელებს უკრაინის ნატოში გაწევრიანების მხარდაჭერას, ვინაიდან ეს არის ევროპაში გრძელვადიანი მშვიდობის ერთადერთი გზა. უკრაინაში ყოველდღიურად რუსეთის სისასტიკის ახალი მაგალითების მოწმე ხვდებით. არავინაა დაცული მათი უმოწყალო თავდასხმებისგან. ასეთ კრიტიკულ მომენტში ჩვენ შედეგი უნდა ვაჩვენოთ. ჩვენი მხარდაჭერის ძლიერი სიგნალი უნდა გაიგზავნოს ამ კვირაში ვაშინგტონიდან, რადგან უკრაინელები არ იბრძვიან მხოლოდ საკუთარი თავის დასაცავად. ნატო ზეიმობს 75 წლის იუბილეს, ხორვატია კი გაწევრიანების მე-15 წლისთავს, მაგრამ სამწუხაროდ ამ 75 წლის განმავლობაში არ ქონია მშვიდობა. 90-იან წლებში მოგვიწია ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის და ჩვენი თავისუფლებისა და დემოკრატიის დასაცავად. ჩვენ ამ ომში გავიმარჯვეთ და იგივეს უსურებთ უკრაინას სამართლიანი მშვიდობის დამყარებასთან ერთად. როდესაც ჩვენ აქ ვიკრიბებოდით ასობით კილომეტრის დაშორებით, კიევში ასობით ბავშვი იტანჯება. ოჯახები და ექიმები ყველაფერს აკეთებენ მათ დასახმარებლად, რადგან ამ ბავშვების დიაგნოზი არის სიმსივნე. რუსებმა კი დაბომბეს მათი საავადმყოფო. ბარბაროსული სასტიკი აგრესია ყველაზე მოწყვლადი ადამიანების წინააღმდეგ. ამას წარმოადგენს დღეს რუსეთის სინამდვილეში. ეს არის მიზეზი იმისა, რატომ უნდა იმოქმედოს ნატომ. ევროპამ გაზარდა მხარდაჭერა უკრაინის მიმართ, მაგრამ უნდა გავაკეთოთ მეტი, რადგან ამ ომში უკრაინის მარცხი კატასტროფა იქნება ევროპისთვისაც.
პირველ რიგში მიდა დაბგმო შეტევა საავადმყოფოზე კიევში. უნგრეთმა აირჩია მუდმივი მიდგომა უკრაინაში ომის დაწყების დღიდან. ჩვენ გმობთ რუსეთის სამხედრო აგრესიას და მხარს უჭერთ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში. გამოდივართ დაუყოვნებლივი ცეცხლის შეწყვეტის და მშვიდობის მოწოდებით. ამ კუთხით მხარს უჭერთ ყველა ძალისხმევას მოლაპარაკებების დასაწყებად მდგრადი მშვიდობის დასამყარებლად, რომელიც იქნება ევროპის კონტინენტზე გრძელვადიანი სტაბილურობის და უსაფრთხოების გარანტია. პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანმა დაიწყო მოლაპარაკებები და მზადა გააგრძელოს. ნატო სამიტის ერთ-ერთი მთავარი გადაწყვეტილება იქნება უკრაინის დახმარების ცენტრის შექმნა გერმანიაში, ვისბადენის ბაზაზე. აქ იქნება ალიანსის 700 წარმომადგენელი, რომელიც უკრაინისთვის იარაღის მიწოდებას და უკრაინელი სამხედროების გადამზადებას კოორდინაციას გაუწევს. ალიანსის ლიდერები ასევე ხელს მოაწერენ შეთანხმებას უკრაინისთვის $40 მილიარდი გამოყოფის შესახებ და როგორც ნატოში შეერთებული შტატების ელჩმა განაცხადა, სამიტზე უკრაინისთვის პატრიოტი სისტემების ახალი პარტიის გადაცემის შესახებაც გამოცხადდება. ჩავჭავაძე იყო პირდაპირ ეთერში.